მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დაჩიგებულებით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ გვაქვს ისევ და ისევ ტემუს ვიდეო. იმედი მაქვს მოგეწონებათ ვიდეო და ლაიქებთ, არხს გამოიწერთ და ზარისღილაკს გააქტიურებთ. 2025 წელი მოდის და 2025-ში ჩემი მიზანი იქნება, უფრო სწორად, ჩვენი მიზანი იქნება, რომ ავიდეთ 200.000 გამომწერზე, ასე რომ გამოიწერეთ არხი ახლავე, რომ ეს საქმე მე უფრო მარტივი იყოს. ასევე ჩაიხედეთ მეგობრებო აღწერაში, იქ იქნება ორი ლინკი და პრომო კოდი. პირველი ლინკის გამოყენება შეგიძლიათ ნებისმიერ მომხმარებელს დარეგისტრირებული ხარ, არ ხარ, არ აქვს მნიშვნელობა, შეგიძლიათ გამოიყენოთ და რაღაც ბონუსებს მიიღებთ. მეორე ლინკზე კი გადადით მომხმარებლები, რომლებსაც არ გაქვთ ტემუს აკაუნთი და ტემუს აპლიკაცია და გამოიყენეთ ჩემი პრომო კოდი, მიიღებთ 300 ლარიან ბონუსს. პირველი ნივთი არის ესეთი დინამიკი, პატარა ფასი არ მახსოვს, მაგრამ ყველაფრის ფასი დაეწერება ეკრანზე და ასე რომ ხო, ფასიც გეცოდინებათ. გამოიყურება აი ასე, ყუთზე არის შავი და ისე არის მწვანე, რავი, ესე რაღაც სამხედრო ფერებში. ესეთი ორი კაბელი მოყვება, რომელიც შეერთდება აი აქ, ესე თუ გავხსნით როგორღაც. და რავი, რა ჩვეულებრივი დინამიკი ჩანს, რამე გავტესტავთ. Bluetooth mode. დავაი, დავაკავშიროთ და ვნახოთ აბა როგორი ხმა იქნება. ოპა. აჰა, 40-ზეა, კი არა, 80-ზეა ბატარეა, 80%-ზეა ამ კონკრეტულ მომენტში. წესით კიდე უნდა ეწეოდე. უსატყუებით რო ხარ აფერისტი, შენ თუ ხარ YouTube-ის მერტი მე ვარ ათეისტი, ჩემზე არის ბაზრო, ჩემ შესახებ არაფერი იცი, რამდენი შეგეშალა გადახარ, შეჩემი დისი კომენტებს ხვრი. გაჭედა ჩემი. რავი, მე მგონი კარგი ხმა ეხა რა, თავის ფასისთვის, კაი ხმა არ აუშავს რა. კაი, შემდეგი ნივთი არის ფანარი იდეაში. გავხსნათ, ვნახოთ ორი ცალია, იმიტომ რომ ხო, ესე მომიწია რა, მეზარება ეხა მაგის სახს და გზელი ისტორიაა, მოკლედ. ოპა, მშვენიერი. ესეთი კაბელი ალბათ ამით იტენება თუ რაღაც ეგეთი და ეს თვითონ ფანარი გამოიყურება აი ესე და რავი ანათებს ესე რა ეხა იმხელა განათება აქ მე მგონი არა აქაც ჩანს მეორე წესით ან უფრო ძლიერად ანათებს ან უფრო ნაკლებად ძლიერად რა აქაც იგივე შნური გადმომივარდა ხო რა ანუ ერთნაირი ორი ფანარი მაქვს საბოლოოდ რა ვიცი მაგარია ასწორებს. რაში მჭირდება არ ვიცი, მაგრამ კაია, აგერ დავდოთ. რაღაც ნივთები გავხსენი, მეგობრებო, სიმართლე გითხრათ. რაღაც ნივთები გავხსენი არა. ეს ნივთი გავხსენი იდეაში. ეს არის აი ესეთი დამტენი რა. უკაბელო დამტენია, კაროჩე. აქ როგორც მივხვდი, ტელეფონს დადებ და უნდა დაიტენოს რა. ხო, ყურსასმენელს და ეს საათისა. ბიჭო, მე მახსოვს რომ უნდა ანათებდეს კიდეც. ანუ აქ ესე ტელეფონი რო დადო და შეაერთო ეს, უნდა დატენოს. მოკლედ გამოიყურება ესე და რავი, შევაერთე ხა. და ტელეფონი რო დავდოთ ამაზე წესით უნდა დაიტენოს რა. ეგ არის ტენის და რავი რა. არ ვიცი ახლა რამდენად ხარისხიანად ტენის. მაგას ვერ ვიტყვი. ფაქტია რომ ტენის რა. ეს უფრო ტელეფონის დასატენად არ ამგონია გამოდგეს. ალბათ უფრო იმისთვის იქნება რომ არ გაითიშოს რა. ან რამე ზარს თუ ელოდები და რაღაც დამტენი არ გაქვს დადე და იდოს რა. არ გაითიშება რო რამე. და ასევე აქ არის საათის დამტენი, აი ეს და აქ არის აი ესეთი ყურსასმენების დამტენი. შემდეგი ნივთი ეს არის წესით თუ არ ვწდები პოსტერი უნდა იყოს რა. გავხსნათ და ვნახოთ, მე მახსოვს რა პოსტერიც გამოვიწერე ზუსტად. აუ რაღაც ძალიან უცნაური ქაღალდისგანა, მაგრამ ოკეი. აი ესეთი მონალიზა ყურსასმენებში, რომ რავი დაამშვენებს კედელს რა. და აგერ ჯოისტიკები უყრია იმაზე ჯიბეში კიდე. იმედი მაქვს ჩანს წესიერად. აუ ეს უეჭველი გასაკრობია რო რამე. მაგრამ ეხლა სკოჩი არ მაქვს მეგობრებო, ასე რომ ფონზე ჯერჯერობით არ იქნება. შემდეგ ვიდეოებში განახებთ რა ჯობია. შემდეგი ნივთი არის ყურსასმენები, headset-ი იდეაში. აწერია professional gaming headset. ნახოთ რამდენად პროფესიონალია. წავიდა გავხსნათ და აჰა გამოიყურება ესე. არის საკმაოდ დიდი ზომის, სიმართლე რო ვთქვა. თავ ნახოთ რა ხელა კაბელი აქვს. კაბელი კაი ზომისაა. აქედან მიკროფონის დამიურთება შეგიძლიათ, რომ რამე, მაგრამ ნუ მე ამ მიკროფონს მაინც არ გამოვიყენებ. და რაღაცა ნუ შუქის შეცვლის ღილაკი არის რა. და ხმის აწევა დაწევა კიდე. ეხლა ნახოთ როგორი ფერები ექნება რა, რო შევაერთებთ. რავი ანათებს აი ესე. რო რამე ლამაზია ეს ამას არ ველოდი ესეც რო გაანათებდა. მაგრამ ხო რა ეს თითქოს ზედმეტია რა, ეგეთი შეგრძნება მაქვს. აი გვერდით ლამაზი ლოგო აქვს და განათება. ხმა რამდენად ხარისხიანი იქნება, არ ვიცი. მაგრამ რავი რა, ნუ ტემუს ყურსასმენებია. ხარისხს მიხვდებით ალბათ რა, ხმის. რა კატეგორიაც იქნება.
9, შემდეგი ნივთი არის smart watch. ცოტა წინა ვიდეოსგან განსხვავებული ნივთები გამოვიწერე, რავი, smart watch-ი და რაღაცეები. ხო, ნუ ეხლა იგივე სხვა არ გამოვიწერდი ვიდეოში, რას ვიძახი, მაგრამ ხო, ნახოთ smart watch-ი რა იქნება. გავხსენი უკვე, აი ესეთი ყუთი არის. აწერია hello აქ. მოდი ეს გადმოვუტყოთ. გაჭედილია ბრატ. აუ ეს ასაწყობია და რაღაცეები, ხო? ეს რაღაცა იმენა რკინაა და რამე ეს რეზინის, რომელზეც მინდა იმაზე დავამაგრებ მოკლედ რა. რავი, ეს იყოს მე მგონი ეს უფრო ძერს კი რაღაცა. რავი, ავაწყე რა დავამაგრე საათი ამ რაღაცას და მოკლედ, რავი, ჩავთოთ, ნახოთ, აბა როგორი იქნება. აუ, როგორ უნდა ჩავთო, პროსტა არ ვიცი. წაღან ჩავთე როგორც. ოპა, ჩაირთო. აი ესეთი რა საათი, შვენიერი, ეს რაღაც hello მოვაცილოთ, მოდი. არ ვიცი, სადღაც ვარ შესული და ვერ გამოვდივარ ძმები. ხო, ესეთი საათია მოკლედ. აქ რაღაც call და რაღაცეები არის, რაღაც ტრეინინგი და რაღაც უცნაური რაღაცეებია, კაროჩე. დაჟე თამაში არის, ეხლა თამაში უნდა ვცადო game. აი აგერ game წერია, რავი, არ ვიცი ჩანს თუ არა, bird game. და ესეთი თამაშია, ჩიტი რო არ უნდა შეეხოს იმას რა, რა გამოვაჩინოთ რა. არ ველოდი ახლა ამ საათისგან რომ თამაში იქნებოდა შიგნით და რაღაცები, იმიტომ რომ ნუ ძალიან იაფიყრდა წესით რა. არ მახსოვს ახლა ზუსტად რა გრიდა, მაგრამ ალბათ რაღაც 50 ლარი პლუს მინუს რა. თავის ფასისთვის ალბათ ესეც კარგი არის, ვისაც გინდათ რა smart watch-ი, ტემუზე შეგიძლიათ დაითრიოთ. აჰა, ამასაც აგერ დამტენზე დავდებ და რავი, შემდეგი ნივთი. შემდეგი ნივთი წესით უნდა იყოს ეს LED განათება, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ხო, LED განათებაა რა. აი ესეთი მრგვალი ჩვეულებრივი LED განათება, პულტი. საკმაოდ დიდი პულტია სხვათა შორის. ბიჭო 5 მეტრიანი უნდა იყოს წესით რა. ნახოთ ეხლა როგორი განათებაა, შევაერთებ და რავი, პულტსაც ნახავთ როგორ მუშაობს რა. აჰა, ანათებს ესე და ეხლა ვნახოთ რავი. ეხლა ვნახოთ პულტი როგორ მუშაობს. იმედი მაქვს ელემენტები არ დასჭირდება ამ პულტს ეხლა და ჩვეულებრივ შევძლებთ განათების მართვას. აი აქედან შუა წვანეზე გადაირთო რაღაცა. აუ ეგა აირთვება რა. რავი, სხვადასხვა ფერები აქვს. და ამასაც გავაკრავ აქ ოთახში და რავი, ლამაზი იქნება წესით დარიგით რა. შემდეგი ნივთი ისევ ყურსასმენები, მაგრამ წინა ვიდეოში გქონდა სხვანაირი ყურსასმენები. და ეხლა არის ესეთი რა. ნახოთ, გავხსნათ რავი, როგორი იქნება. აჰა, მშვენიერი. აქტებს ყურსასმენები თვითონ ამაში და ყუთი და ესე გამოიყურება ყუთი რა. ეხლა ამაში რო ჩავდოთ ეს ყურსასმენები წესით უნდა ტენიდეს ეს. ან იმას გვიჩვენებს რამდენ პროცენტზე. აჰა, მშვენიერი, ყურსასმენები ჩავდე შიგნით და გაანათა რა. და არის 83%-ზე. უკვე 82-ზე ეს არ მომწონს. რავი, წინა ყურსასმენებს რო არ დაგიმალოთ, დიდად კაი ხმა არ ქონდა. ამას ახლა ვნახავ, რავი, რა ხმა ექნება, ბარემ აქვე გეტყვით რა. არ გამიტესტავს. და ვნახავ ახლა. ცოჩი არა, კაი ხმა მომწონს ახლა, რავი. იაფი ღირს ძალიან ეს ყურსასმენები, ალბათ 15-20 ლარი მაქსიმუმ რა და ანუ იმენა კაი ხმა აქვს. რამე იაფიანი ყურსასმენები, აგერ ესეთები შეგიძლიათ დაითრიოთ და ამასაც აქ მოვათავსებ. ეს არ მახსოვს რა არის. აი, გავხსნათ რავი, ვნახოთ. ოპა. ეს არის საათი მეგობრებო, ესეც. ოღონდ ეს არის უკვე კედლის საათი და არის ასაწყობი, ასე რომ ვთქვათ რა. აქ წერია 1-დან 12-მდე რიცხვები და აქ არის ისრები რა. ეს უნდა სადღაც კედელზე მივაწეპოთ, ხო, ფოსფორი. და რამე სიგნალში გაანათებს რა რაღაც. და ეს აი კაბელები, ყველაფერს კაბელები აქვს, კაროჩე, იმე კაბელის გარეშე არაფერი არ მუშაობს. აი, რავი, ამას ახლა ვერ გავაკეთებ, მაგრამ მე გაჩვენებთ საბოლოო შედეგს. აი, ესეც აქ დავდოთ. ბიჭო, ხო და მოიცა ბოტასები. შემდეგი ნივთი არის ბოტასები, რომელიც გამოიყურება ესე. ჩემი აზრით ეს ბოტასების გამოწერა და რაღაც მიზანშეწონილი არ არის. ნუ პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ რავი, ბოტასი ისეთი რაღაცაა, ხოლმე ხარ უნდა ჩაიცვა, სანამ იყიდი, გატესტო, კომფორტულია თუ არა, იმიტომ რომ მოძრაობ რა ფეხებით. რაღაცა კურტკა და ის არაა რა, ბოტასი სხვა რაღაცაა ვაფშე. აგერ რუტო მითხრა, რატო აჯვაო გამოწერასო ბოტასისო და მაგიტო აჯვაო. ბიჭო, გამოიწერე და პატარა გქონდა. აი, რავი, ესეთია, ეხა ჩავიცმე და რამდენად კომფორტულია გეტყვით რა. მოკლედ, რავი, მე მგონი ამ შარვალს უხდება რო რამე რა. ბიჭო, არა უშავს რო რამე, ცუდი არაა. რაღაც დისკომფორტში არ ვარ, რომაცვია ეხა. 50 ლარისთვის ალბათ კაია რა. თან თბილია. ედომ სიტყვებს აზრო? არა, აუ. როგორ ვიცი? 50 ლარისთვის. თან თბილია. თან კარგია. ხო, 50 ლარი ღირს შეჩემა თბილია და ასე თუ ისე კომფორტულია ეხა. მეტი რავი, ეგრეა ბოზი. ასევე ტემუს აქვს გარანტია. თუ ნივთი 30 დღის მანძილზე არ ჩამოგივიდათ, ან ჩამოგივიდათ დაზიანებული ან რაიმე მსგავსი, მიწერეთ საფურცს და
საფურთის დედაში. მიწერეთ საფორტს და თანხას დაგიბრუნებენ. ასევე მეგობრებო, ტემუს აქვს უფასო მიტანის სერვისი. ტემუდან ნივთები ჩამოდის 2 კვირაში, დაახლოებით, 2 კვირის მანძილზე და მიწოდება არის უფასო. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ მიწოდების საფასურს არ იხდით, იხდით მხოლოდ ნივთის საფასურს. რა ვიცი მეგობრებო, მოკლედ ასეთი ვიდეო გამოვიდა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზარისღლა კი გააქტიურეთ, სანამ წელი დასრულდება. ბარემ ავიდეთ 160,000-ზე და შემდეგ 200,000-ისკენ დავიწყოთ მოძრაობა. მადლობა ყველას, რომ უყურეთ ვიდეოს აქამდე, გემშვიდობებით ნახვამდის.